მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ Minecraft-ს ერთ-ერთ ლეგენდარულ თამაშს და ბიჭო, ანუ ახლა მეც აქ ვარ ხალხო, გამარჯობა. ბიჭო, ვის ურტყავ შენ? ვის ურტყავ ბიჭო? ბიჭო, ხელები რატო არ მაქვს? F5 ვაწვევ, მოიცი? F1-ს დააჭირე, F, F, F1-ს. აა, ვსი, კაი. მოჭერი ხე, კი რას მიყურებ ძმი? და მე გეგმებს ვაწყობ ახლა, რა შეიძლება ავაშენ. აი, Minecraft-ში რა მიყვარს, იცი, აი ხის მოჭრით რო იწყება ყველაფერი. Minecraft-ში რა მიყვარს, იცი, განახებ მერე. მე გიყვარს? ერთი ცალი სანთელი მჭირდება, ცხვარი და ნავი. და დისპლეი, ანუ ის მჭირდება ლიტერალურად, რედსტოუნი. და განახებ რა მიყვარს Minecraft-ში. სანთელი? კი, ჯოხითაც შეიძლება მაგი ვასკი რო იცოდე. არა, ჯოხით არ შეიძლება. სანთელით, ხო? ნა, ისინი არ არ მოусმინოთ ამას ახლა, ცოტა ისეთ რაღაცებს გასწავლით. მე Minecraft-ი Minecraft-ს თამაშობ 5 წლის ასაკიდან, ალბათ. ბიჭო, სხვათა შორის მეც ეგრე, მაგრამ აი სხვები როგორც იყვნენ აი Minecraft-ში, აი survival-ში ბევრი რამე რო იცოდნენ, რაღაცა ავტომატური ფერმები და რაღაცები, ეგრე არ ვიყავი არასდროს. ახლაც არ ვარ ახ. ვაფშე არ ვარ სპეცი რაღაცაში. მიდი, მიდი ჩათხარე. მე იგივეს ვერ ვიტყვი ძმა. ხო არა, შენ ვიცი კი. ეს მეგონი მართლა სპეცია, ძალიან ბევრი რამე იცის, ავტომატური ფერმები და ისე. კომპიუტერს ავაწყობ Minecraft-ში და Minecraft-ს გავუშვებ კიდე თუ გინდა ძმაო შიგნითკენ. ოღონდ დავჭირდება დღეები და მილიონობით redstone. ახლა გეომაინერის ნაყურები ახლა პასკი. გეომაინერი გინდა გეომაინერი გინდა ვიდ, ანუ ბევრი იუთუბერი იყო ვინც ნიკა TMG და რაღაც ასე ისინი. აი ვინც მართლა მაგრა იცის Minecraft-ი ბუმ ბიგ ბუმს უყურებდით თავის დროზე ძმა. თუ იცით ბუმ ბიგ ბუმი ვინაა? ამო ნუბო. აა ძმა შევყევ მაინინგს. ან და მამეთ მოიცა დღეს ვაფშე აქ მოვისვენოთ არ გინდა და მერე ავიდეთ. ძმა, ეს მე ვიდეო მინიმუმ იქნება ერთ საათიანი, ერთ საათში ისეთ სასახლეს ავაშენებ, თვალით არ გექნება ნალახი, მაინც პირველ დღეს ხა ახლა პროსტო მე რო პროსტა უყურეთ უკვე იმისი ამბიციები აქვს რომ რაღაცა გააკეთებს და ახლა პირველ დღეს ნუ ახლა სასახლე არ მოხვდეთ, რა ვიცი ახლა ჩემი აზრით გულდასაწყვეტი არაფერი უნდა იყოს რომ პირველ კი, მაგრამ რაღაცა ხო უნდა გავაკეთოთ, ე. ძმი. ძალიან ნუბი მყავხარ მე, უნდა გასწავლო თამაში. რა ბიჭო, ნუბი ახლა. მე BSL-ის შეიდერები მაქვს თუ რამე, აგე რა, თორჩსაც თორჩ თორჩ PvP არ დამაწყებიო ახლა ქან. შენ შეიდერებით ის გინათებს თუ გინდა გაგიკეთო ისე რა ქვია. არ მინდა. შეიდერებით. ნახე ვიდეო სეტინგებში შედი და ვიდეო სეტინგები ფეისიზე და ნუბო არა. აი გეუბნები ბიჭო, ერთი ცალი თორჩს რო დაიკავებ ანათებს ყველაფერი. კაი მიდი. რომელი? შენ რომელი შეიდერები გაქვს? მე იგი რატო მაქვს? ყველაზე კაი აქედან მახსოვს ბოლოს რაც ვითამაში მეგონი BSL-ის სენდიუმი არის ყველაზე მაგარი. აი ჩემთან შევიდე. ჭახჭახა მეგობრებო. მაგრამ ახლა მე მარტო შეიდერები არ მიქმნის ხელს იმაში, აი ჩემი 50, ჩემი 50 70-იც მიწყობს რომელი შობს ახლა? რა რომელიც გინდა ძმა. ჯობია ყველას. ფურნისი დაქრაფთე თუ დავქრაფთო? დავკრაფტე უკვე ნუბო. ე, ნუბი თავი გაბია ბიჭო. არა მაინკრაფტში მართლა ნუბი ვარ. მაგრამ PvP-ში ვასკი. შენ გამოხვალ გარეთ. შენ გარეთ გამოხვალ. წექანი ცხა. ორი ლეველი ვარ ძმა, ჯერ სიკვდილი არ მწადია და არა, არა, ეს დებილობაა რა. ეს ჯობია ყველას. არ მწადია თუ არ მწადს. დაფიქრდი ჩემი გადმოსახედია რომ ვთქვა, ანუ სწორად გამოდის არ მწადია. არ მწადს. წადს იგი კი არაა ბიჭო ეს. არ მინახავს და არა მინახია. მინახავს, მაგრამ ანუ სიკვდილი არ მწადს არ არის სწორი. აბა მწადია რაი? მჭადია? სიკვდილი არ მწადია, მჭადი არა, მჭადი არა, წვრილი და ის კიდე სოსისი და ისინი ხო არ გინდა ძმა? ფრანგული სოსისი ხარ ვასკი? წამო ნახე რა ვქნა ხა. ოპ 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 მოვიდა მლესავი. მე მლესავი კი არა გაანები კურდღელს თავი ძმა. მეწაღე. აუ აუ ახა მაგ აუ ვასკი ბიჭო თუ იცი მეწაღე ფილმი როა? ამ კვირაში ვუყურე მეგობრებო ვინც იცით, რა ვიცი უყურეთ, ძალიან გაგისწორდებთ. ძალიან ისეთი ღრმა ფილოსოფიური ფილმია მოკლედ და გაგისწორდება რა, ვერ გამისწორდ. ღრმაა, კაი. ჰა? ხოილა. მას უღრმული რაფერი ესიზმრება. წამო, წამო აგე, წამო, წამო. რა ხარ ნუბიზმო? ნუბიზმი შენ ხარ, ნახე. ხო, შენ level meters აქვს. სადა ხარ ბიჭო? შენ level meters აქვს dispenser და შეგიძლია ნახო ძმა სადა ვარ. ლოკატორია. ბიჭო, რა ჩორნი ისინია სულ. რა შევიწყობ ზანგებო? ლოგინი შემიძლია უკვე კრაოტი. კრაოტი. მე ვასკი წაილოგინებს და მეც ოპ ოპ კეივ კეივ არა კეივი არა. სამში სამი ხიშტია ხო იცი? ჰა? სამში სამი ხიშტია თქო. ის მოუწევს ვირტუალური გასვლა. ეგ რას ნიშნავს? რა განახე. არა ეხა რამდენი გაქვს ვულ? ვულ რამდენი გაქვს? სამი. სამი ვული გაქვს. უი კაკა კაკა. ერთი ლოგინი იქ რავთება. გალოგინება ხა მიშ. ერთი ლოგინი იქ რავთება ძმა, ორი ერთზე ვერ დავეტევი, значит რომ რაღაცას გასვლა მოუწევს, ვინც დაასწრებს იმისია. მე სამი ვული მაქვს, უკვე შემიძლია გავაკეთო. წამო აქეთ, წამო ჩემსკენ წამო, მე სადღაც ბიჭო, აქ ინდიკატორი გვაქვს შენ ჩაგდებული, როგორ ვქნა ეგ კი არა. არის ისედაც ინდიკატორი ნახე. ანუ აუ, всё, აგერა მეგობრებო, ლეველის დაბლა ეს ჩარჩო, აი რომ მოძრაობს თუ მე აი ეს არის. მაგი ვარ მე. მაი ჩარჩო. აბა თუ ვიპოვ. გიპოვ. ბალახვანში თუ ხარ, სადღაც წასული არ ვიცი. შენ დაგეძებდილა თუ ბინდია. დავა გულში წესილი. აუ მაგრა უხდება მაინკრაფტს ეს მუსიკა. წამო აქეთ. აუ, აი თუ გინდა გამოგაკითხავ, მაგრამ არ ძმი. არა ძმა, მაგარი ბიომია ძმა, ლამაზი ბიომია. კი, ახლა თოვლი ზოგადად კაია ვასკი. გელი ბრატ. გელი ვითამ გელი? გელი ვითამ გელი, მაგრამ აქ მართლა მგელი ვნახე ძმა. გელი ვითამ გელი შეგჭამ ვითამ გველი. აჰა, ბაზარი არა. აუ, ცვეთში შეგჭამთ როგორ რა მაგარი გარითმა. შეგჭამ მე ვიცი უფრო მაგარი. მე ვიცი უფრო მაგარი რითმა. მედი აბა. შენია რო ბუთქავს? აი შენია ბუთქავს. აა, ე, გაი, შენი ზუსტად. ეს გადაობს, ბუთქავს რაია ბიჭო რა, რაი. გაბუთქავ ახლა მიშინ. ის ფურნისი წამოიღე თუ დაგავიწყდა ნუბო. წი რა კიდე შენ გამოდაყვანებულო? აუი. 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 ნახე, მოდი spawn point გადი აქ რა. ა? აი არ გინდა, ან და არ გინდა, არ გინდა. კარაოტე გინდა ვასკი? კარაოტე არა, საწოლი ბაჩო. რო წაულოგინო? რო გაგალოგინო. ოი, ვინაი მომაკვლებიებს თან. მე მე დავდე რესპაუნ პოინტი რო იცოდე აქ. ესე მე დავდე, მაგრამ გაი. ახლა ნახე ესეც გამოწვი ნუბო. ჩემი ჩარკვალი მომ ჩარქო. დაიჭი. მომ ხო. ესე არა დამინდრობ ბიჭო. კი მაგარი გაკლინა ძმა, შემომაკოტე ბიჭო, აუ იმენა. ნახე ნახე. მაინკრაფტი იმდენი ხანი არა მithამაშია, სწრაფი სიარული მინდა შიფტს ვაწვევ. რა ამ დროს კონტროლი აქვს ან სწრაფი სიარული. ნახე მე დავწვევი და შენ არა, თუ გინდა მე გავალ, კაი, შენ რახან ისა ხარ და გაიღვიძე და მერე მოვალ. რო გაიღვიძე მithხარ. გავიღვიძე. Don Vaska join the game. ბიჭო, შენ დონ ვიტო კორლეონეს ვინ ხარ? მე თვითონ ვარ ბიჭო დონ კორლეონე. აა, ბიჭო, ესე მართლა კაი ბიომია, მაგრამ მე მგონი ეს ბიომი ახლა მე სიმართლე რო გითხრათ დიდად არ მევასება მოსასვენებლად და ანუ ბანძი ხარ ძმა, მე ყველაზე მეტად მევასება, აი ყველა ეტყვის ახლა რაც ცუდი გემოვნებაა, მე მევასება ძმა უდაბნოს ბიომი, რომ მაგარი უდაბნოს ბიომი მე მევასება, მაგრამ მე მევასება აი მამაპაპური რაცაა რა მაინკრაფტში, მწვანე ბიომი. ოაკ თრიების ბიომი. მაგარი ბანძი ხარ, ძმა, ბანძი. აუ შეიდერები მართლა კაია მაინკრაფტი. მოდი აქეთ. აუ ისე მე უნდა გადავტელეპორტირდე ძმა. გადავტელეპორტირდე ფუ რა სიტყვა ვთქვი ჩემი. გადატელეპორტირება ვაფშე არა მაქვს გახსნილი თამაში რანაირად უნდა გადავტელეპორტირდე. აა ხო, ეგ მე მგონი რო ჩეთები და ეგ რა თქმა უნდა გამორთულია, მაგრამ ტეპე იდეაში რა ვიცი მოსულა, რატო არა ახლა ვიცი ახლა. ტეპე არ მოსულა? ვასკი? არა, ვი თქვი მეგობრებო, ასე ტეპე არ მოსულა? მე შენ გეტყვი არა ძმა. რატო? რატო ძმი? ბიჭო, ეგეც იგივე ბიომია. ანუ ბიომის ის არა, ანუ პორტალები რაღაცეები, ანუ სისულელეა მე თუ მგითხრა. რა ბიჭო, სისულელე? ტელეპორტი რა შენ უნდა გქონდეს მუღამი, რაღაც გადასვლა გადმო. კი, მაგრამ ნახე, მაშინ დავთქვათ, რომ რაღაცა ექსტრემალურ სიტუაციაში რო გამოვიყენოთ რა, მართლა ძალიან რო დიდი რაღაცა გასაჭირში ვართ მოკლედ. კაი, მოდი აბა გადავხედოთ არ იმარეს ვასკი. ო, რა ლამაზი ადგილია. ის მოუშვიეთ რა. ამ ბიომს ქვია ტაიგა. და მე ძალიან მევასება ეს ბიომი. მაგრამ ტყე ტუნდრაში როდის გადავართ? ტუნდრაში? მჰმ. აა შენ ტუნდრა გინდა ხო? მჰმ. ტუნდრა. შენ ოღონდ მარტო ტუნდრა არა, ტყე ტუნდრა. შენ სიტყვა ტუნდრა გამოიყენე. ო, chicken, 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 chicken. რა ჩორნები არის? იმენა ჩორნი, ჩორნი, ჩორნი შიფები. აუ, ასკი გავმართვი. წავლოგინე. მეც ერთი დანარჩენი ვული არ გვჭირდება. წავლოგინე ძმი. გაგალოგინებ ახლა მე შენ კარგად. ოკეი, არ მოვნახოთ, ისე მომენტ. რო იძახი სახლი, სახლი, სახლი. უი, ფიგუნიები, ფიგუნიები. ეს ახალი ფიგუნიები, ესე სიმართლე რო გითხრათ, 1.16-ის მერე მაინკრაფტი მე აღარ მithამაშია წესიერად. მე 1.16-ის მერე რა ვიცი ქვეყანა რამეა გამოსული აქ. დონ ვასკა. თუ რა იქვია ვასკი შენ? დონ ვასკა ხო ქვია ქან? ვასკი. ალიო. რა გინდა ბიჭო, რა გავიდა რა კე საქმე შენა, ჰა? ალიო, ბარიო, ფუ ეს ბარო არ მევასება და რატო ვთქვი? ბაიო ღრუტა, ბაიო. ჩემი ბარიო. მე მგონი კუნძულზე ვართ ვასკი. აქეთ არ ჩეხი. ფურნის ჰაუსი უნდა დავდგა. ლოკეითი გავაკეთოთ, ლოკეითი გავაკეთოთ. დავალოკეითებ იმას, ფორესტს. ბარიო. მე კიდე ვთქვი. ე მაგარი ვარ ხანდახან. მოდი აგერ ნუბო, გამოუწვეო ახ. მიდი შენ დაალოკეითე, წავლოგინე. სად ჯანდაბაში? ბლյად. საიდან გადავარდი გაფიცებ. აქ ვიცოდი. საიდან გადავარდი ბიჭო, ასე უცებ სად წადი? ბიჭო! Take all რა. ბიჭო, ამ ვიდეოს დავაწერ ვასკიას წამებას. აა, გაწყო მომიცა პამპკინები, პამპკინები. გოგრა, გოგრები გვჭირდება. ნუ ძალიან მაგარი ტერიტორია გავაკეთეთ რა. არა, ისე ის მართლა კაი, უბრალოდ აქ შეგვიძლია მე რაღაც რო გავჩეთ. სამჯერ მოვკვდი უკვე, სამჯერ გაუბედურება. მე მეოთხე ჯერ ცადე შეიძლება არ მოვკვდი. შენ რას გეტყვი ახლა იცი? <laughs> რას? მეოთხე ჯერ რაც ვცდი იცი? რას? ბიჭო ის ბიომი ვიპოვე შენ. მწვანე მე რომ მევასება? არ გეტყვი პროსტა სადაა. ვერ მოგაგნებ ჭორია ჭორი. აი გავთი შენ ლოკატორი? ისე მომენტ რო გავარდი დაგელოდები გენს გეთქვა არა რა ვიცი ახლა ძმი დაგელოდები. ო იმ ქეივში ჩავარდებოდი ესე შენ წახან მე სადაც ვარდებოდი პროსტა მაგარი გამისწორდება. ასე უცებ სად გარეკე როგორ დაგინახე? ბიჭო მარჯვენა მხარეს წავედი და ახლა ტყეში გავშლი ისევე უკან სპაუნ პოინტი არ მქონდა დადებული. აი შენ უბო. არა შენი ლოგინიც მე რომ მაქვს ხადავი. ანუ ორმაგად წაულოგინებ? ორმაგად წაგალოგინებიებ თუ არ გაჩუნდები ძმა. მოდი აქ ახლა, მოდი. ბიჭო, შენ მართლა სად გარეკებ? კარგად ხარ? ადამიანი ხარ თუ ტურბო? ვაიმე! ვაიმე შენ უბო. ტპ გამოვიყენე ხო? ამ შეგიძლია ეს მომენტი ამოჭრა. მივედი და მე დავბრუნდი რო თქვა რამე. მაგრამ ტპ-ს გარეშე ვერ მომაგნებ და ეს ბრუციანი, იმიტომ რომ სპაუნ პოინტი არ ქონდა დადგმული. არა მოვჭრი ახლა. მე ახლა ამნაირ სიტუაციაში ახლა მოსულა რა, რატო არა ახლა? ანუ ამნაირ სიტუაციაში იმიტომ მოსულა რომ მე გავჩნდი სადაც ანუ თავიდან დავიწყო, ხო? დაიწყო. თამაში საიდანაც დაიწყო, ხო, თავიდან. აი იქ გავჩნდი ზუსტად და იქედან შენ ვერ მომაგნებ, ხო ვიცი ახლა შენ რა ბრუციანი ხარ. მას ახლა სნაიპერს დაუმიზნებ. და აქ თოვლია ძმა. ბიჭო არა, აი კაი ბიომი, ვასკი რო იცოდი. ამოვა აქეთ ვნახავთ რამეს. იცი, აუ მე დაბლა რატო ჩავარდი? და ჩავვარდი. აუ მაინკრაფტი მაგარი მომნატრებია ბიჭო. აუ აქ ქეივია რა. მაგარი ქეივია. ქეივია ბიჭო აქ მართლა. ვასკი სად ხარ? ქეივია აქ იქ. უდა გაგლეჯვა. The Monster Hunter. Wow. ბიჭო, ბიჭო. მოიცადე მოვალ. რას ჩალიჩობ? კინა იყოს ახლა რა. სპაუნერი გავჩითე? ვასკი სპაუნერი გავჩითე. ვასკია, სპაუნერი გავჩითე. სპაუნერი გავჩითე ძმი, მაგრამ მოიცა სკელეტები. სხვა ჩაუწყო. მიდი, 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 მიდი. აიბე, ვასკია მშველი. უი, შენ ტაკოში დავა. მოდი, მოდი, მოდი. გამწიხლა იმენ. რა მეც კარგად გავწიხლე. ვაი. ვაი მე რა მოუკეტე. ბიჭო, სად აყიალო, ბიჭო? აქ ჩესტი რატო არა? აი ესა მოვა ჩესტი არაა ბიჭო. აუ, აქ რატო ხარ? იქ ზევ სადაა? ჩესტი არა აქვს ბიჭო. მოიცა? წევეი, ჩესტი არა აქვს, მაგრამ ამას დავიმახსოვრე. საიდან ჩამოხვედი ზევით ლუთი იმა. მოდი, მოდი, ეხლა მოდი. ეხლა გავა. იქ ფრთხილად ადი. მაღლა ადი, მაღლა ადი შენ, მაღლა. მე აქეთ წავა. ლოგინს ხედი. შენ არ კინა გავჩით რა. აუ ახ ამ სკელეტონს ვაჭმევ რაღაცას მე ასე. სადა შენდი ბიჭო აქედან რა გინდა ძმა გამანე პატიოსანი. არა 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 არა. არა არა ბიჭო გამწიხრეს. ი უნდა გაწიხრეს ბიჭო. დილიშვიდ საათს. აქანი ჩვენ მაგრადე ვიძინებთ ძმი. სუითი დრიმს გახსნავას კი. წევეით, წევეით. აი მე ისა ლოგინი აგდი აქ. კრიპერი ბიჭო! ერთ-ერთმა მაინც გადავრჩეთ როგორ მე ახლა რომ მომავალში აქ კაი კაი ეგ არ გააკეთო ეგ არ გააკეთო ლაშა არ გაუთამამდე. ჩემი ერთადერთი იარაღი ქოვი ჩავარდა. შენ ძალიან პრო ხარ ვასკო. მოდი მოგცე. მაცადე მოვიხოდები მე. მოდი მოგცე. მაინც მოდი. მოდი, მოდი ნუბო. ნუბო მოდი. აუ რა ჭკვიანი. შენგებას ვიცი. ახლა არა ნახე. აა ვაიმე. ახლა ორივე დაგვეჭრა შენს გოგოს ვიწავარ. კი კეცი. აუ ჯიხია ბრატ. არა ჯიხი. მოდი, მოდი. მოდი, მოდი. მოდი ნინო. კერხი ჯობია ღონესა. თუ კაცი მოიგონებსაო, რა გინდა თქვა. არა შენ რა კაცი ხარ ამდენ ხანს რო ეგვე მოიფიქრე. ბიჭო, მომენტი უნდოდა და მომენტიც დავინახე. აი კრიპერი ბიჭო, გადი ერთ წამში. აღოზმის, აღოზ. გაჩა მაშინან, გაჩა მაშინან. ან და მე იცადე მე გავალ. ლოგინი არ გაქვს მეორე? და იძინე არ გამიკეთებია. გააკეთე მე ახლა. გააკეთე შენ ნუ ბიზმო მერე. მოდი შეუპტკუნოთ კი არა, შეუპიწყინოთ. მას კი საჭმელი. გააკეთე კრაოტი. რომ მიგაკრაოტო. რაღაცა წესიერი ბაიომი გინდას, მაგრამ ეს არ მომწონს. მაგარი მოსაწონი. ბაგა მომენტალურად იცი იმენა ფრიზი აქვს ჩემ ხელა. ინტერნეტის გამო. ეს კაი თან თორჩი რო გაქვს, უფრო რეალურია მაინკრაფტში მინდა ვაღიარო. მოდი! ვაიმე ბიჭო! რატო გადი? ინტერნეტმა გამაგდო. აუ. კაროჩე. მოკლედ მეგობრებო, ახლა ბევრი ჩვენ რო არ ვიყიალოთ და აქეთ იქით ნუ ცოტა ძალიან ვიდეო რო არ გაიწვევს და მოსაბეზრებელი რო არ იყოს, კი შემოვიდა ვასკია და მოკლედ ახლა საინტერესო რამე თუ მოხდებთ დაგიბრუნდებთ აუცილებლად და ბიომს ვინც ავიპოვით, მანდიდან გაგრძელდება ჩვენი ეპიზოდი. მანდიდან არა, ძმა, ზეგიდან. <laughs> კაი, კაი, მოკლედ დაგიბრუნდებით. მანდიდან გავაგრძელებთ ვიდეოს. ამოვიდე მანდ ისევე, თუ? და მეგობრებო, ჩვენ ის ვიპოვეთ. უამრავი სიარულის წამებისა და სიკვდილების შემდეგ. ბიჭო, არა, ხო, და ღადაობა რა იყო, იცი, ანუ თურმე ოპა, წყალი. ორი ფეხის ნაბიჯზე მქონია. ვასკი ახლა უყურე. როსტა ახლა უყურე. რა ნახტომი. ჩააკვტები ახლა რაღაცას. სახიფათო გამორბენი და მე არ მოგიყვან ძმა ტეპეთი. გადარჩა. აუ, საიდან გადმოვიდა? ესე აი რეალობაში რო იქიდან გადმოხვდეთ, ცუდად გავხდები. შეიძლება გზაში რო აი რო გადმოხვდე გული გამისკდის. მე ვაგებ და სხვათა შორის ძალიან ახლოს ყოფილა ის ცოტა ჩვენ არასწორად რა სხვა მხარეს ჩალიჩოვდით რო მაგარი ადგილია და თან შეხედეთ ძროხები და რაღაცები. არ დახოცო, ახლა არ დახოცო. არ დახოცო მეთქი. ბიჭო. მე ხელი დაგარტყი, წმინდა ჯახი არ დამირტყია. აი ეს ადგილი მომწონს აქ, ლამაზია. აქ დავდგათ თუ, ოპა, აქ კინა! რა ბიჭო, რა იმენა რა მინდა სუფთაა ძალიან აქაურობა. მოდი გორაკზე გავაშენოთ თუ სწორზე? გორაკზე? შენ გორამბორგალი ხარ ძმა? მე შემიძლია ვაფშე აუ, აქ მოდი, პროსტა შეხედე რა ფორმა აქვს თავს, უყურე გაფიცებ. ჩემსკენ წამო. მოდივარ. თან შეხედე რა ფორმა აქვს. რა ის ფორმა აქვს ბიჭო? მაჩვენ რომელი მთა? ამან შეხედე. ადამიანის სახის ფორმა აქვს ბიჭო. თვალები. ის რისი ხვრელია იქ, ის იქით იქითია. ამას გადაუღებ და კვირი პროსტა მეგობრებო. ამას გადაუღებ. მაქვს სკრინშოტი როგორ რა დამავიწყდა მაინკრაფტში. F2. აა კაი და იქ მერე გადავუღებ. ანა Alt F4 ცადე. მე გაცდები ეხლა ხა. ბიჭო, ვაფშე რა ქენი იცი? კონტროლი Alt და Delete ცადე. და მერე sleep mode-ში გადართე. ბიჭო. მოდი აქ მომიწექი გვერდით მოდი აქ. მოგიწვე რა აი. გააკეთე? მოდი აბა დეიძინე ძმა, დეიძინე. გააკეთე კრაოტი? ლეჟანკა. ლეჟანკა, სახლი სად ჩავდგათ? ჩავსდგათ, დავდგათ, რა ვიცი. მე რა ვიცი, შემიძლია ეს მთები რამე მრგვალს დავამსგავსო და მთაზე გავაკეთო. მთაზე არ გვინდა, აუ, მთაზე არ გვინდა, მთაზე არ გვინდა ძმი. სწორზე? აი, საიდანაც მოვედით ჩვენ ხო იცი სადღაც მანდედან იყოს რა. არ გვინდა ბიჭო, აი თითქმის ყველა ბიომი ერთმანეთს გავს რა. აი, კი ბატონო, საიდანაც ჩვენ მოვედით. მოვედით რა, აი იქითკენ რო იყო. პირველი რაც ლოგინი წამოიღე, ძმა, ლოგინი წამოიღე. მომაქვს. ლოგინის გარეშე როგორ იქნები? აქ ხო არ დავდგათ ხო ფიქრობ, მაგრამ ძალიან პატარა ადგილია. არა, აი აქითკენ ჯობია. აი აქეთ, აქ ნახე, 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 ნახე. ნახე რა კაია. ბიჭო, ესენი აქ არ დახოცო, აუ, გამდენი ცხოველია. ამათ ყველას იმენა მუ იქნება ჩემთან რომ მოგიყვანთ. მუ. მე ეს ადგილი მომწონს აქ. აი ამ ადგილას. აი მოგწონს, კაია. მოდი ახლა შენ. დავდგათ ჩვენ აქ ერთი ფურნისი, საჭმელი გამოვწვათ. რკინაც გვაქვს. მე ეგ არ მომწონს. რა? ბიჭო, ის არ ჯობია უფრო იქითკენ როა? ჰა? აი ჰა? ვასკი, რას იტყვი? იქითკენ როა, ის არ ჯობია? ეს შევარდა ტყეში. არა, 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 ამას მაგარი ადგილი აქვს. ანუ ორი მხარე აქვს შემოსასვლელი და პელი ჯერების თავდასხმა რო იქნება, აუცილებლად. თან გადავკეტა შემიძლია, აქაურობის გადაკეტა შემიძლია თავიდან ბოლომდე. მოდი საჭმელი აიღე ვასკი. ჯერ ხე, მერე საჭმელი. ვაკები მევასება. ძალიან მომწონს ეს. ლამაზი ისაა ხე ძალიან. ბიჭო, მე უფრო შავები მევასება. შავები? უფრო შავები მევასება. შენ შავი სხვა რაც ხა გევასება, მაგრამ ბიჭო, მე გეუბნები შავი ხეები მევასება მეთქი. აა, შავი ხეები გევასება? აუ. ხეები, ისე რითმაში მაგრად ჯდება რო იცოდ. შავი ხე. ე ბოროტო შე. ოპა, ძაღლი ბრატ, ეს ჩემია მორჩა. და სკელეტონი, აუ ძაღლი, მეორეც იქნება მაშინ უე ჭველი. აუ, შენ შემთხვევით ხო არა გაქვს ჩონჩხის ისინი. ბოუნები კი მაქვს, ოთხი ცალი მაქვს, მოდი მოგცე. აუ, დამინძრა. სად ხარ? სად ხარ? მალე მომე. ვეღარ დავბივარ. ვაიმე! ჩემთან მოვიდა ძაღლი და იმას ვაჭამე. შენს მობას მიცემ რახა. ოთხი ცალი აქვს ნაჭამი რო იცოდე. ბიჭო! გაჩედი, გაჩედი, გაჩედი 44 და შეგნით ჩავიყვან. მე იცი, მოიცა? მოიყვანე? ჩემი ლუთი მომტე ძმა. იმენა გაქინჩე. ჩემი ლუთი მომე. ჩემი ლუთი გაქვს ის ინვენტარში რო იცოდე. რომელები მაქვს, ა? მოდი აქ ამაგეს გამოგიწვევ საჭმელებს. ნაჯახი მაქვს, რაღაცა მაქვს კიდე. კაროჩე ბევრი რაღაცა მაქვს წესიერი და მომეცი. თუ არა მიაკვტები ახლა შენც. მოდი რა საჭმელი გავამართვე, ეს ტექნობლეიდი ვარ ბიჭო. გავამართვე, ეს გავამართვე, რა ვიცი კიდე რა. ე ნაგავი არ მithოვია, ჩემი დამიბრუნემი. მეტი რა, აი მეც ნაგავი მაქვს დანარჩენი. ხორცი მქონდა ძმა, ხორცი მომე. აა, მამე ხორცი მომეც ქვეყან. აუ, ძალიან ბევრი მომეცი ხო იცი? ან კიდე მოგცემ. ა. დამიყარეთ რო და ამან რა იქნა? გავამართვე. კაროჩე, წადი ხეები მოჭერი, რაღაც გააკეთე, შეუსაქმურო შენ. ბიჭო, ვინა ეს ადგილი ახლა არ მომწონს სიმართლე რო გითხრა მე. აი ეს კრაუტი თუ რაც ქვია, ლუგინი თუ ლეჟანკა შენ ენაზე მომაშორე. ჩემია ძმა ეგ. წამო, ცუგა, ცუგა, ცუგა. იქითკენ ჯობია, აი თავს დავდებ რო თავს ვერ დავდებ, მაგრამ იქითკენ ჯობია. წადი, წადი ძაღლო, მოდი, მოდი. აბა სად გიჩევნია მითხარი? აი აქ იქ წამოდი ჩემკენ. ჩემსკენ. წამო, წამო, წამო. არა, არა, არა. არა, არა, მე ცოტა არა, ვასკი, მან ჯობია. კაი, კაცო, რას იძახი? არც ვიცი, მან ჯობია მართლა. კაროჩე, მოკლედ ახლა პირველ ეპიზოდში სახლი ჩავდგათ პატარა რაღაცა ხის და მერე რა თქმა უნდა გავფართოვდებით და მოდი ჩემო ხოხოლა შენთვის საქმე მაქვს. მოდი, მოდი, მოდი. ო. აბა თუ გამოიცნობ რა უნდა ქნა? მოდი. ხე უნდა მოვიტანო. არა, გავმართვე ეგა. აა, გავასწორო. აი, აი, ეს ადგილი აქ და აი ეს არა, ნახე. არა, ამოქოლა არა, ნახე. აი ამის პირზე გავასწორო, აი ასე. იმიტომ რომ აქ მერე ძალიან ისეთია რა. და სახლი ჩავდგათ სადღაც აი აქ. ბიჭო, მე სახლს აქ ვაპირებ, აი აქ ვაპირებ პატარა სახლის გაკეთებას ჯერჯერობით. შენ მითხარი აი ზუსტად რომელი ამას მომისმინე, მომისმინე, ნუ ბო. მოდი აქ, რო გეუბნები შენ, მე ვარ შენი უფროსი. რა ქვია მას? პრარაბი ვარ, ბრატ. მოდი, აი ეს ადგილი გამოთხარე აქ. ნახე, სიგრძე რომელი გინდა, სიგრძე კი არა, რომელი ბიომი? ეს გინდა თუ ერთით მაღალი? ბიომი თუ სიმაღლე? სიმაღლე, ბოდიში. აი ამის, აი ამ ამ აი აი ამ ამის სიმაღლეზე. ასე ხო? ეს მოასწორე აქ. კაი. მიმიშვი. ენა ეს ხო ტვინი, იცი იცი. მირტყავ. ნუ მიტევი ახლა შეგაჭირებულო. აბა წილა დებილო. Rising up. ტაკ. შენ თუ არ და აუჩი. ტეპე გააკეთე ხა დროზე. ტეპე გააკეთე ხა დროზე, სამაგანდან მომიყვან. ინა გაგიხიო ახლა მაგის სახე. ეს ავიღე შენსგან, ეს ავიღე შენსგან. ჩემსგან თუ ჩემგან აღი. აა ვერ მივხვდი, აა მოკვდე. სიო წმის, სიო. სიო წმი. სიო. სიო რა, სიო რა გინდა ახლა 1-1 და სიო რა გავჩერდეთ უკვე ახლა. 1-1 ხო? 1-1 ხო? ხო. მაცადე შენ ავაშენო სახლი. ჩემი ლოგინი სადაა არ ვიცი. მოდი აგერაა შენ კრავოტი. კაი, მოკლედ მეგობრებო, ძალიან გვარ გაიწელოს, ცოტა მოწესრიგდებით, რაღაცებს გავასწორებთ. არაფერი მოწესრიგება არ უნდა, განივ თავი. გავასწორებთ, ჩავასწორებთ და დაგიბრუნდებთ. ჰეი, მეგობრებო, დაგიბრუნდით, როგორც ხედავთ. პატარა სახლი წამოვჭიმეთ. ეს არაფერი არ ნაგავია ძმა ვაფშე. ეს რა არის ჯერ? აი არაფერს არ ნიშნავს ალბათ, არაფერს. ო, ნუ არა ეს მართლა ასე წამოიჭიმეო კიდე უფრო ტურნისი სად წაიღო? დებილო. აგერ დავდგი ნუ ბო. აბა შენ იცი დებილო. მე გამომწვი შუშა რო გითხარი გამომწვით ხო? შუშა მოგიტანე და გამოუწო. კაი ბიჭე. მიდი მონა იმუშავე. ხა ეს ხა ასე ანა აი ეს ნაგავი, ნაგავი, ნაგავი. ე. ნაგავი, ნაგავი. ნაგავი, ნაგავი. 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 არა, ერთი ჩესტი. ბიჭო, ხო გეუბნები, ნუ მიშლი ხელს, ძმა. ჩემი კაი დაგინძა. ბიჭო, რა კარგავთ ხარ რა კარგავთ ხარ იმენა. რო არ გიტყავ შეიშნი. კაი, სიო, ახლა ძმა, ახლა ის სიო. წაულოგინებ ას კი და იყავ. წაულოგინი არ უნდა, მოდი აქ ჩემი კაი. აა აი ვაფშე არ მოცდებ. ბიჭო, ჩემი მეორე სახელი იცი შენ? უკან დაბრუნდით დაგლეწო. ჩემი მეორე სახელი იცი შენ? კი. რაც ახლა გაწერი? აა, მე მოდი აქ. მოდი აქ. მოდი აქა. აა! კაი, გავანები ახლა თავი. გავი დაგლეწავ ივენ. აღა შევოტრებ დაგლეწავ ივენ. პეყეს მოვჭამ ძიმე. გაბაგა! რა? აუ, ახლა რა ჩართე შენ უბიზმო. შენ უბიზმო საიდან მიტყამდი? მართლა გაბაგა ძმა თამაშა დედას. შენ უბიზმო საიდან მიტყამდი ახლა? აი, კი, აგერ ახლა. ახლა გევი. შეხედები? გამიბაგა მეთქი, ინტერნეტი მიჭედავს და ხანს გამაგდო რამოდენიმეჯერ. Rising up, back on the fair. თუ შემომიშვა ხო კაი? მალე ველოდებით. რა? მოვიდა როგორც იქნა ეს. რა? რა ბიჭო, შენთან არ დავიმთავრებია მე, აი ეგრე. აი ახლა სიო, გვეყო ძმი, გვეყო ახლა. და ჩემი ზმანები მომე. ზმანები რა, არ მქონდა. არაფერი არა მაქვს შენი ეს მქონდა და ეს. შუშა. კაი გოგო. აუ, მალახი ის ახლა თამას. ბიჭო, გადი აქედან რა არ შეგიძლია ქილის გაკეთება და რა აი ბიჭო, ხელით ახლა შენ ნაჯახს მიტყამ თავში პირდაპირ და. ეგრე სიმბრალე ხო იცი ისე მეც რომ პლატაოდი რა PvP ვიცი რა ის PvP იცი ბიჭო. ჩემი კაი. კაი, გაჩერდი ახლა, კაი, სიო ახლა, სიო, ეგრე survival PvP კი არა, Skywars-ი კი არა, შენ ნუ ბიზ. ბიჭო, გაჩერდი, დაგარტყი ახლა პროსტა. ოპა, რა. ბიჭო, ახლა კრიპერს მევიყვან იცოდ. ვის? კრიპერს. აა, ბუმტებს მთელ სახლს. ისედაც არაფერი არა, აწევს აი ეს. კაი, всё, კაი. აქეთ ჩემი ლოგინია რა იცოდე ის. კაი, მიდი დაეგდე. მე მგონი ესაა, ხო, ყველა. დაეგდე ბიჭო. ლოგინზე დაეგდე ახლა დროს. მინდა კიდე გავაკეთო. ბიჭო, რატომ მირტყავ? ბიჭო, კაი, ერთი დაგარტყე, 900 რომ მირტყავ, რა წესი? პასია, ძმა უნდა ასწავლო ჭკუა. დაწექი, დაიძინე. დაიძინე, გადადი, შენი ლოგინი ხო გაქვს? აა, აქეთ დავიძინებ მე, აქეთ არ მინდა. კაია, თუ არ გინდა. ან ჯერ არ დაღამებულა დებილო. და რა ღამეა უკვე რა. დავიცვ. ეიტრუსეებო მწონს, კაია. ბიჭო, გამოც ქვეყანასაჭმელი მოგეწეღან. არ მაინტერესებს. არაფერი არ მაქვს საერთოდ. თორჩები გააკეთე, თორჩები, ძმი. ბიჭო, ეგ თორჩები მაქვს ეს რაღაცა არის, მაგრამ აგერ არ მაქვს. კაი ბიჭო, მოდი ახლა, ბიჭო, მოდი ახლა, ბიჭო, მოდი. აჩ. მოკლედ მეგობრებო, პირველი ეპიზოდისთვის სულ ეს იყო. საკმარისია სრულებით. კი, საკმარისია სრულებით და რა თქმა უნდა ამ სახლს მოხვდავთ. სახლს შენ ვერ მოხვდავ ძმა. აი მე ვპირდები ხალხს რომ აქ ისეთ მენშენს ავაშენებ, აი ხო, ნუ ეს რაღაც ცოტა არ ექნება არავის ნანახი. არქიტექტორა ტიპია და ბიჭო, ტიპს ვეუბნები ესე ახლა წელს აბარებს და ბიჭო, არა, მოიცა ხალხს ვეუბნები, წელს აბარებს ეს ხო და თუნდაც შორის მალე ივნისია უკვე და ორ კვირაში უწევს გამოცდები. ხო და არქიტექტურაზე რატო არ ჩააბარებ თქო სულ ვეუბნები და არ რას გეტყვი ისი? რას გეტყვი ისი? არქიტექტურაზე რატო არ ჩავაბარე გეტყვი ახლა მე შენ. მიტყიბე, მიტყიბე. მალე ახლა, მალე. უთხარი ხალხს, უთხარი. ვის აჩქარებ ბიჭო, რატო არ ჩავაბარე და მაგარი მეზარება ძმა არქიტექტურის ნახაზები გაკეთება. არა და სხვათა შორის ხაზვა ძალიან მიყვარს და მაგრა გამომწონს. ო ძმი. კაი. ჩემი აგებული კონსტრუქციები, აი შემდეგ ეპიზოდში შევალთ, აი ჩვენ ძველ სერიაში და ვაჩვენებ ხალხს რა ავაშენე უბრალოდ. კი. აი ის რაღაცა რო იყო. კაი. მოკლედ მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო, იმედია მოგეწონებათ ვიდეო. თუ მოგეწონებათ, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გავიწყდა შენ მაგარი რაღაცები გავიწყდება ხოლმე. დალაიქეთ, დააკომენტარეთ, თუ მოგეწონეთ აუცილებლად ვიდეო და ამას ძვალი მომე. მოკლედ მშვიდობით..